ინფოცხრის ჟურნალისტებს ისევ დაძდევენ დაუდრენელი გადამღები ჯგუფები. ლადოდეხის კლინიკაში მისულ ინფოცხრის გადამღებ ჯგუფს ვინმე თეო ნაედევნო, რომელიც თავს დამოუკიდებელ ჟურნალისტს უწოდებს. ის ამბობს, რომ ინფოცხრის საქმიანობის შესახებ ინფორმაციას აგროვებს. აღსანიშნავია, რომ ინფოცხრის ჟურნალისტი თეა ზარნაძე ნაადრევი მშობიარობის შედეგად დაბადებული შვილის მძიმე მდგომარეობის შესახებ აგროვებდა ინფორმაციას, რომლისთვისაც კლინიკას ინკუბატორიც არ ჰქონდა. შვილის დეიდამ საკუთარი პრობლემა დამოუკიდებელ ჟურნალისტ თეონასაც დაუზიარა და სხვა თემა გაეშუქებინა, თუმცა ის ირონეული ღიმილით შემოიფარგლა და საკუთარი სამუშაოს შესრულება ინფოცხრისთვის ხელი შეშლა განაგრძო. საზოგადოების გასაჭირი ჩემი გასაჭირიც არის და ეგ ყოველ შემთხვევაში არ უნდა გეთქვა ის, რომ შენ არ გაინტერესებს. შენ აიცი მე რა მაინტერესებს და გაიგო მე რას ვაკეთებ აქ. აი ამას ვაკეთებ თეონა და მორჩიე ხა მაიმუნობ აქ. არ მაიმუნობ. გავაკეთე მიშამ ამდენი სამოწყფუები. რისთვის გავაკეთე? ხა ფიზასთან და ხა თუ არც ინკუბატორი არ არის, არც ის არის, არც არის, აი რისთვის გაკეთე მითხარ მაშინ. გავაკეთე იმისთვის, რომ ყველაფერი კონტროლი არ არის. რატო არ არის მაშინ ინკუბატორი? მე არ მაინტერესებს, არც მის არავინ აბსოლუტურად. მე მაინტერესებს ჩემი ძიშული გამარება. სწორედ გაიგეთ და ნუ გეღიმება ძალიან ხოთ რა და ირონა არ არის საჭირო, მე ვარ გამწარებული. მე არ არის. იღიმები თლოგონი რა და მე მის თქვენ. თუ გასვით მაშინ გააშუქეთ. რა დროზე ვახსენეთ რეაგირება. მე არ მივიღებ ხო? დაბნის ობიექტი გახდა ინფოცხრის ჯგუფი გუშინ-ბოლნისის რაიონის სოფელ რაჭის უბანში, სადაც ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერის ზვია ძიძიგურისა და ადგილობრივი მოსახლეობის შეხვედრა მიმდინარეობდა. ძიძიგურმა შეხვედრაზე ბოლნისის რაიონის მაჟორიტარობის კანდიდატი დარეჯან ჩხეტიანი წარადგინა. ვითარება მას შემდეგ დაიძაბა, რაც შეხვედრაზე ერთგზოდებული სააგენტო KK ინფოს ჯგუფი გამოჩნდა და ინფოცხრის ჟურნალისტის ნინო ციხელაშვილის მიმართ პროვოკაციული კითხვების დასმა დაიწყო. ზვია ძიძიგურმა და შეხვედრის სხვა მონაწილეებმა KK ინფოს ჯგუფის ქმედებას პროვოკაცია უწოდეს. მუშაობის საშუალება მომეცი. ჟურნალისტი ხარ და მომეცი მუშაობის საშუალება. მომეცი მუშაობის საშუალება. მუშაობის საშუალება მომეცი რო დასრულდება მაშინ მილი. ჟურნალისტი კი არა ტერორისტები არა. აი შეიძლება ესეთი რაღაცა. ხელისუფლება უკვე პირდაპირ უშლის ასეთი ტიპის შეხვედრებს. მას აქ შექმნილი რაღაც ორგანიზაცია, რომელიც არის თითქოს ჟურნალისტური ორგანიზაცია, მაგრამ ეს არის პროვოკატორულ ვაი ჟურნალისტური რაღაცა მცდელობა და ჩვენ დღევანდელ ფაქტებს მე ვფიქრობ, რომ თქვენგან მასალების მოწოდების პრობლემა არ იქნება. დღევანდელი პროვოკაციები, რომელიც იყო ამ სააგენტოს მხრიდან განხორციელებული, მიწოდებული იქნება როგორც დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლობასთან, ასევე საერთაშორისო სადამკვირვებლო ორგანიზაციებთან. ხალხს უნდა მოხდეს ამ ხელისუფლება არჩევანის საშუალება, არ იყოს ზეძოლა, დაშინება, იმიტომ რომ ეს ხელისუფლება საგმარის დროს მანძილზე ძალიან დიდი დაბირთა დაგიდოვა ამ ქვეყნისთვის.